მე-14 საჯარო სკოლის დირექტორს, ამავე სკოლის მოსწავლის, მშობელი მისი შვილის მიმართ არასათანადო მოპყრობასა და ფსიქოლოგიურ ძალადობაში ადანაშაულებს. ლელა ვერძაძე ყვება, რომ იძულებულია ბავშვი სხვა სკოლაში გადაიყვანოს იმის გამო, რომ დამამცირებლად ექცევა მათემატიკის მასწავლებელი, რომელიც ამავე დროს სკოლის დირექტორიცაა. დირექტორი ბრალდებებს უარყოფს, ოჯახმა საჩივრით უკვე მიმართა აჭარის განათლების სამინისტროს. Am სიტყვებით მე-14 საჯარო სკოლის მათემატიკის მასწავლებელი და ამავე სკოლის დირექტორი ნატალია გოგუაძე მე-6 კლასის მოსწავლეს მიმართავს. აუდიო ჩანაწერში ისმის, როგორ ამცირებს პედაგოგი მოზარდს კლასის წინაშე. „შენი თავი ვინ გგონია?“ ეკითხება მოსწავლეს მასწავლებელი. Audio ჩანაწერი მოსწავლის დედა მოგვაწოდა. ლელა ვერძაძე გვეუბნება, რომ სკოლის დირექტორი ბავშვზე ფსიქოლოგიურ ძალადობას და ბულინგს ხშირად ახორციელებდა. მშობელი გვიყვება, რომ სიტყვიერი შეურაცხყოფის გამო ბავშვი სახლში ატირებული ბრუნდებოდა, რის გამოც იძულებულია სხვა სკოლაში გადაიყვანოს. ვერძაძე ამბობს, რომ მასწავლებლის მხრიდან ადგილი აქვს უფლებების გადამეტებას და ეთიკური ნორმების მრავალჯერ და უხეშ დარღვევას. Rato tiroda ჩემი შვილი გაკვეთილებზე და rato მოვიდა ჩემმა შვილმა ატირებული, რომ მე მასწავლებელმა დამამცირა, მე მასწავლებელმა არ დამიჯერა ჩემი ნამუშევარი, ეჭქვეშ დააყენა, ამას შენ გადაწერდი. Არ არის ეს ფაქტი, გადაწერდი. Ან ფაქტზე უნდა დაიჭირო ბავშვი, ან უნდა დაუჯერო რაც დაწერა. Და აქვს თუ არა უფლება იმისა, რომ გაკვეთილიდან მოხსნას, გაიყვანოს სხვა გაკვეთილზე, სხვა ბავშვების წინაშე, დააჟინოს და იგივე განმეორებით აწერნოს, იმიტომ ეს მას სურდა. Missy Surly Gamoikatevo Dariti, Shenamas Gadat Erti, and was Araris Tamajerebeli Pact argument in Gadat Erta. Metsuki Mitra Masero, Shenishwili Dawale Bebs Arts Erta, Imitram Shirat at Standard, Shesabams at Arts Ekneboda, the Maxi Misses Apisit, Sota, Swagar or Perio, Chimio Nebodaro, Italian Mots, a Sigable Bosch, the Dawale Beb Shirat Area. Zan my intercepts, Ritalis Campiro Bebulism, Chemishwilista, Missy, Erta, Ert Clashi, Mushova Shouds Lebel, Romelgatamunda, that all classy. Radasha, I'm intermittent to Spouch. Mai sa sa intereso, un clasium da datolos. Da agnishnavsi mas atro man ver datolos. Clasium tro saulis shva periodi anu amit momit odeps un bavshi tsavikvanos kolidan me miumarte ganatlebis saministros, rom gada miqvanos bavshi. Მშობელი ამბობს, რომ მას პრეტენზია ქულების მიმართ არ აქვს. ლელა ვერძაძე მთავარ პრობლემად იმ დამოკიდებულებებსა და მიდგომებს ასახელებს, რომელიც მათემატიკის მასწავლებელს თავის 11 წლის შვილთან აქვს. Ჩემი აზრი, რასაც ვაფიქსირებ, ეს არის მისი ქმედება ბავშვთან მიმართებაში, რომელიც განხორციელდა არაერთხელ, არამედ რომ მრავალჯერადად. Და ყველაზე ისა ძლიერი დარტყმა რაც იყო, ეს არის ბავშვების წინაშე გალანცხა და მიაყენა შეურაცხმყოფა, რაც გამოიხატა რა ქმედებით. Ანუ ბავშვებს შეამოწმებინა მისი ნამუშევარი, შეაფასებინა ბავშვებს ჩემი შვილის ნამუშევარი, დააყენა ფეხზე, გალანძღა, რომ არის 60-ანი ჩუქნის 6-იანს და ისიც კი უთხრა, რომ 10-იანსაც კი გაგჩუქებ, თუ მე ამით არ შემიქმნი პრობლემებს. Მე ნიშანს არ ვაპროტესტებ, რაცაც იმსახურებს ჩემი შვილი, იმის ქულებით არის შეფასებული. Ჩემი პროტესტი არის მისი ქმედება ჩემ შვილთან მიმართებაში. ბრალდებებს უარყოფს ადრესატი. მე-14 სკოლის დირექტორი ხელს მშობლისკენ იშვერს და ამბობს, რომ დაპირისპირებას ლელა ვერძაძე ქმნის. Nishas ცოტას ხან ვუმატებთ ხომ ხან არ შეგვაქვს დაბანიშენ ლიტრო რატო უნდა გავფუჭოთ ბავშვ ხო мотиваცია რატო უნდა დაუკარგოთ ბავშვი 10-ანია მე-5 კლასში 10-იანი გამოყვა მეორე სემ პირველ სემესტრში ხა მე-6 კლასის პირველ სემესტრში 10-იანი გამოყვა და წლიურის გამოსდის 10-იანი ანუ და არც ეს პრობლემა ყოფილა რომ შობელი ჩემთან ან ნიშანზე ან რაიმე გარდა ამ შემთხვევისა როცა ქონდა ნიშანზე პრობლემა ერთადერთ ხელ ქონდა ეს პრობლემა, იმიტომ რომ ბავშვი სწავლობს და ვერ ექნებოდა ნიშნებზე პრობლემა. ეს ცოტა დაპირისპირების მომენტი უფრო მშობლისგან მოდის რა. Და რატომ არ ვიცი?
Кайрос Баушта Пончи Урадребас Булингса да Цалато Башорис Арсебул Гансхове Бебзиаке Тебен. Цалато Бизган Баушта Датсвис Программис Хамсхонели Гвеубневаром. Ориетас Отсте Самит Лишем Хове Бизраудено Бацинат Лебис Тенденции Епсиме Орепс. И гепталбат, да, бевчем стреари, укое, сколаши, булинги шем тоеш. Да, булингзе, цот, айсе ти арест, ори, кан мерте, бац, ари гауцере, булда, миндаро, макуре, бозе, сет, шевахсено, ан, тави, меоро, дан, минтарицис, матат, ми, бац, одот, информация, ро, булинги, арис, ес, тана, толта, шори, зала, доба, хоро, да, сет, ерти, асет, избау, шоби, ариан, ан, упросеби, там, ама, систематиори хасиати акус. Я шелеба схвадасхва наирад гамоихатебадас, раткма унда. А, да, ну, чаулебреви заодоба, родесац упросеби баушоби дице ахорцелебен схвадасхва типис, рогорц психологиур, асеве физикур заодобас. Велавирдзадзе аҷарис ганатлебис саминистрос мимартавс, уцхебаши ганцхадеба 21 майс гагзавна, тумца пасухи ჯერ არ მიუღია. Хаджишвилис уцхебаши сателевизио комментари არ გააკეთეს, მხოლოდ სიტყვიერად განგვიმარტეს, რომ მოკლება უკვე დაწყებულია.